აპრილიდან 30 წელი გავიდა. ეს უმძიმესი თარიღი არის ჩვენს უახლოეს ისტორიაში. ამავდროულად ეს არის თარიღი თავისუფლების და თავისუფლების აღდგენის. მე მინდა მადლობა უთხრა თავისუფლებისთვის იმ გმირებს, რომლებმაც ეს დღე შექმნეს საქართველოს უახლოეს ისტორიაში. 1989 წელს მე 8 წლის ვიყავი და ძალიან ტრაგიკულად მახსოვს ეს მძიმე დღე საქართველოს ისტორიის. და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი შთამომავლობა ამ 8 წელს ჩვენი გმირების არასოდეს არ დაივიწყებს. ეს უმძიმესი დღე იყო თანამედროვე საქართველოს ისტორიაში, მაგრამ ამავდროულად ეს დღე იქცა თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის სიმბოლოდ. ქეცვი ხრი 9 აპრილს დაღუპულთა ხსოვნის წინაშე და მადლობა მათ თავისუფლებისათვის.